დასულიშაც მინდიშათ ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელნო ძმანო და დანო, გულითადათ მოგილოცავთ ყველას ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის დღესასწაულს. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღესასწაულით მთავრდება საეკლესიო წელი, ეს არის 28 აგვისტო. მარიამობის დღესასწაული მიძინება და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღესასწაულით იწყება და ნახლდება საეკლესიო წელი, ანუ შობით ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის, ანუ ღვთისმშობლის შობით იწყება და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინებით მთავრდება საეკლესიო დღესასწაულები. მნიშვნელოვანია, რომ აი ეს დღესასწაული, რომელიც დღეს გვაქვს, რაღაცა წინამძღვარი უნდა იყოს და მასწავლებელი უნდა იყოს ჩვენი დანარჩენი დღესასწაულების, ანუ წელიწადი როგორ დავიწყოთ. რატომ არის დღევანდელი დღესასწაული მნიშვნელოვანი, რომ როგორ ვიწყებ ჩვენ წელიწადს? რა არის დღეს, აი რა შინაარსი შეიძლება დავდოთ? მრავალია ესეთი შინაარსი. სხვადასხვა ადამიანს ალბათ სხვადასხვა შინაარსი შეიძლება ქონდეს და დადოს. მართლმადებელი ეკლესია მრავალფეროვანი არის, ანუ მის მოღვაწეობაში, სათნოებით საქმეებში. ამსგავსებ ხოლმე ასეთ რამეს, რომ გალავნის შიგნით მრავალი ლამაზი ქვა არის, კუთხისაა ზოგი, ზოგი სხვადასხვა ფორმისა არის, მაგრამ ადამიანის სულიერი, ადამიანის გონიერი, ადამიანის გადაწყვეტილება არის და მისი ნება უნდა იყოს, რომ ამ ქვებისგან ლამაზი ტაძარი ააშენოს. ეს ლამაზი ტაძარი არის ჩვენი სულის მშენებლობა. ანუ აი ეს ქვები, რომელიც მე ვახსენე, ესენი არის სათნოებები, რომელიც ეკლესიაში არსებობს. და აი ადამიანის სულიერ შემოქმედებითობაზეა დამოკიდებული, როგორ ქვას აარჩევს, რა ფერებს აიღებს, რა ფორმას აიღებს და ყველაზე მთავარი, საფუძველს თუ დადებს წორს. და კუთხის ქვას თუ მნიშვნელოვანს, როგორც მაცხოვარი ძახის, ხო, ლოდი, რომელი შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქნა თავკიდეთ, ანუ კუთხის ქვათ იქცავ. და შეიძლება ადამიანები ზოგი აი ესე შეურაცხყოფთ ხოლმე, ეს ქვა არ გამომადგება, ეს ქვა არ გამომადგება და შეიძლება ზუსტად ის ქვა იყოს და აღმოჩნდეს, ასე უარყვეს ქრისტე. ანუ თქვენს რომ სხვა საძირკველი უნდოდათ რომ დაედოთ და ქრისტე უარყვეს და ამიტომ დადეს საძირკველი, რომელიც ჩამოიშალა და თქვენ იცით, ისე იგი რა დღეში ჩავარდნენ, ისე იგი პირველ საუკუნეში ადამიანთა, ადამიანი და სახელმწიფო, რომელმაც ქრისტე ჯვარზე გააკეთა. ამიტომ დღევანდელ დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რაღაცა გარკვეული საძირკველი დავდოთ. მე ჩემსა შემოგთავაზებ, დანარჩენი თქვენ თვითონ გადახედეთ, გადაწყვიტეთ, შეხედეთ, იძიეთ, იკვლიეთ, წაიკითხეთ და თქვენი სულისთვის, რომელიც უფრო სასარგებლო იქნება, მოკლედ ეს დავდოთ. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ერთი და მნიშვნელოვანი. წინაზეც გითხარით და ახლაც გიმეორეთ. ძალიან გთხოვთ ყველას, აი მრევლს მით უმეტეს ჩვენი ეკლესიისა, დღეს ყველანი ცდილობენ, რომ გარე, ანუ ისე ესე რომ ვთქვათ, ეკლესიის გარეშე, გარე მყოფი რაღაცა ძალები ცდილობენ, რომ ეკლესია ჩასვან რაღაცა გარკვეულ კონტექსტში, პოლიტიკურ კონტექსტში, ჩასვან რაღაცა ფილოსოფიურ, იდეოლოგიურ კონტექსტში, ყველაფერში. წინაზე მე ბევრი გესაუბრეთ ამაზე, მაგრამ გახსოვდეთ ერთი რამ, რომ ეკლესია უყურებს ყველაფერს მარადიულობიდან გამომდინარე. ანუ მე არ ზნეობრიობიდანაც არა, ამის თქმა გახსოვთ გითხარით, ანუ ზნეობა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე გითხარით, რომ გარე თუ ამრავი ზნეობრივი ადამიანია, რომელიც ჯერ ეკლესიაში არ არის და ის ადამიანი ძახის, თქვენ რა გაქვთ შიგნით ისეთი, რაც მე არა მაქვს, თქვენზე ზნეობრივია, თამაში შეიძლება არ ცდებოდეს, ამიტომ რომ ეკლესია საავადმყოფოა სულისა, ავადმყოფობის, ანუ ჩვენი სულის ავადმყოფობის კურნალია და ხშირად ჩვენ სანამ რაღაცა განვიწმინდებით, უამრავ ძნელ ცოდვებს ვატარებთ. და ამ შედარებით, ვინმე მშიადაროს გაცილებით გარეთ მყოფი ადამიანები ხშირად უფრო გამოიყურებიან გარეგნულად და მათი ცხოვრების წესით უფრო მეტად ზნეობრივად, ვიდრე შეიძლება ეკლესიის წიაღში იყოს. და მათ შორის მე გითხარით კიდეც, რომ ტელევიზიები არ ინდობენ ადამიანს, ხო, მათ შორის გამოიტანენ ხოლმე საჯაროზე ამა თუ იმ სასულიერო პირის არასწორ ქმედება, სადაც ჩვენ ვერ ხსნით რატომ არის ეს. თუ ეს ჩვენი ეკლესია ზნეობრივია და ანუ ზნეობა აქ ყველაზე მთავარი, მაშინ რა გჭირთ, რატო ხდება ასეთი რაღაც? და ჩვენი მთავარი სათქმელი არის ის, ჩვენ გზაში ვართ, რომ ადამიანი უნდა განიღმრთოს. მიხვდით? და ამ გზაში შეიძლება ადამიანი უშვებდეს შეცდომებს, მაგრამ მთავარია მას ინანიებდეს. მიხვდით? ანუ ჩვენ ყველაფერს უყურეთ მარადიულობიდან გამომდინარე, უნდა ვუყურებდეთ. სხვა შემთხვევაში დამარცხდებით.
ეს ეკლესიის ისტორია მაჩვენა. სადაც ჩვენ ფილოსოფიურად დაუწყეთ ვინმეს დავა რამეზე, ყველა შემთხვევაში დამარცხდა ეკლესია. ანუ ამ დავაში. როდესაც ისე იგი რამე ესეთ გარკვეულ ზნეობრივ იმაზე დავიწყე დავა, იქაც დამარცხდნენ, მაგრამ ერთადერთი რაც ვერ მოუხერხეს ზოგადად ეკლესიას და რაც ვერ რასაც ვერ ართმევენ და რაშიც ისინი ვერასოდეს ვერ აჯობებენ მას, ეს არის მარადიული სიცოცხლისადმი მისი დამოკიდებულება, რომ გარდაცვალების შემდეგ არსებობს ცხოვრება და სიცოცხლე. აი ამას ვერავინ ვერ უშვება ვერაფერს, რომ ადამიანი მოწოდებულია ქრისტეს მსგავსი გახდეს. ამას ვერავინ ვერ. ქრისტე მხოლოდ ზნეობრივი ადამიანი ხო არ იყო? ზნეობრიობასთან ერთად ის იყო განხრთობილი, ანუ ღმერთი და კაცი. ამიტომ ჩვენ უნდა გავხდეთ ადამიანები განხრთობილები. ამას მუდმივად გაგიმეორებ და დღესაც გიმეორებ. სხვა შემთხვევაში გაიხლართებით გონებრივად აი იმ დღის წესრიგში, რომელსაც დღეს ჩვენ გვთავაზობენ სატელევიზიო სივრცეში იქნება თუ ინტერნეტ სივრცეში. ანუ ეკლესიის ჩასმა რამე გარკვეულ კონტექსტში. პოლიტიკური იქნება ეს, იქნება ეს კიდე ვიძახი რაღაცა ზნეობრივი და ისეთი ნახე ეს რა ხდება. ჩვენ ვეუბნებით, კი, პრობლემები არის იქ, სადაც ადამიანია და ადამიანის არასრულყოფილი არსება ამ დედამიწაზე, ყველგან გარკვეული პრობლემები არსებობს. ოჯახშიც ამიტომა პრობლემები. ჩვენ ხო გვიყვარს ოჯახის წევრები? რატომაა პრობლემები? ჩვენ ხო გვიყვარს ჩვენი ოჯახის წევრები? რატომ კამათობთ? რატომ არის რომ ხშირად ვერ უგებთ ერთმანეთს? ამიტომ რომ ადამიანი არასრულყოფილი არსება იქამდე, სანამ ის ღმერთის გზას დაადგება და განხრთობისკენ წავა. ამიტომ ჩვენ კამათობთ, ამიტომ ჩვენ განსხვავებული აზრი გვაქვს და ხშირად ზნეობასთანაც აქვს ადამიანს პრობლემა, მაგრამ გამომდინარე აქედან ეკლესია ამიტომ იყო, არის და იქნება მუდმივად, იმიტომ რომ ის განხრთობისკენ მიდის. ამას ვერ წაართმევ მას, აი ამ იდეას ვერ წაართმევ მას. და აი დღევანდელ დღეს მე მინდოდა გვესაუბრა, დღევანდელი დღე ალბათ უფრო იოაკიმ და ანაზე იქნება სასაუბრო, რომელთა მოღვაწეობამაც, რომელთა ცხოვრების წესმაც გამოიღო ნაყოფად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი. და აი საიდან მინდა შეგახედოთ დღევანდელა იოაკიმ და ანას მდგომარეობას, მინდა შევხედოთ გარკვეული ფორმი და ეს საძირკველი დავდოთ ჩვენი წლევანდელი ცხოვრებისა. ჩვენი მართლმადიდებლური კალენდრის მიხედვით რო ვიცხოვრებთ, ესეთი ამ განწყობებით შევხვდეთ ჩვენ ამ დღესასწაულებს. და აი მინდა ასეთი რამე ვთქვა. დღეს ბევრი ადამიანი და მათ შორის თქვენ იძახით ხოლმე ასეთ რამეს, რომ მოდიხართ, რომ აი დავიღალე ხმაურით, დავიღალე ამ აურზაურით, ხო? ხომ მეთანხმებით? აი დავიღალე ისე იგი ოჯახშიც გინდა, იგინდა, აგინდა, დავიღალე, მოკლედ სადმე სიწყნარე მინდა, სიჩუმე მინდა, სადმე მოკლედ გადავიკარგო რაღაცა ესეთი მომენტი. მე გეტყვით, რომ 99%-ში ჩვენ არ ვიცით რას ვამბობთ. და გეტყვით რას? ისე იგი ჯერ ვიტყვი, არის ზოგადად ობიექტური ხმაური ჩვენ ცხოვრებაში. რა ხმაურზეა ლაპარაკიცი? დედამ რო შვილების ხმაური უნდა აიტანო, ხო? დედამ რო თუ ცოლმა, ისე იგი ოჯახში თქვათ, ქმრის ხმაური უნდა აიტანო, ქმარმა ცოლის ხმაური უნდა აიტანო. ნათესავები ჩვენ სამსახურებში დავდივართ, ხო? იმ ხმაურსაც ხო ვერ გავექცევით, რაც იქ არის. ანუ არის ჩვენ ცხოვრებაში ობიექტური ხმაურები, რომელსაც უნდა გავუმკლავდეთ, ხო? მაგრამ არის სუბიექტური ისინი, სუბიექტური ხმაურები, რასაც ქვია რა, ჩვენ ვეძებთ. აი ადამიანი დადის მერე და ეძებს ამ ხმაურს. და ამ ხმაურში მე შემიძლია შევიყვანო რა? აი ჩვენ თავდაპირველად შეგვიძლია, ხო? უკვე ადამიანს ხმაურისა და დავიდარების გარაშე აღარ შეუძლია. და ეს არის ჩვენი ინტერნეტ სივრცე და ტელევიზია. აი მოდი უბრალოდ გინდათ ერთი რამე ვთქვათ, ჩვენ ხო ვიძახეთ, რომ სიმშვიდე გვინდა. და მე გეტყვით, რომ ჩვენი სიმშვიდის გარანტი დამიჯერეთ, პირად გამოცდილებით გეუბნებით, არიფიქროთ ახლა მე რასაც გეტყვით, უბრალოდ არიფიქროთ ვიღაცამ, რომ არიქ ახლა მამაო საკუთარ თავზე ლაპარაკოს, მე ჩემი გამოცდილებით გავაკეთე ეს და გეუბნებით. დაახლოებით 5 თვე ხდება ტელეფონი არა მაქვს. გადავდე გვერდზე. ანუ ყველანაირი, ანუ ერთ საღამოთი თუ არის ხოლმე რაღაცა თქვა სოციალურ სივრცეში, სადაც ჩვენ რაღაცას ვაკეთებ და იქ არის საჭირო რაღაცა გარკვეული პერიოდი, მოკლედ აქედან ამოვიღე ტელეფონი. მე დამიჯერეთ, რომ აი გეტყვით რას. ხო ვიძახდი, რომ აი სიმშვიდე მინდა და მეგონა რომ დამოკიდებული არ ვიყავი. დამიჯერეთ ჩემს, აი გეტყვით რას, იცით? სამდელო პირი ვარ და მე გეტყვით რა, რაც იყო, ხო? და ორი კვირა დაახლოებით ისე დღეში ვიყავი, რომ მეთქვი სად არის, სუ ეძებდი. იმიტომ რომ რაღაცას მოუწყდი.
რაღაცა მიხვდით, რაღაცა მიმდინარეობა, ცხოვრება, ჩვენ მარტო ეს ცხოვრება ხო არ არის, როგორც ახლა ჩვენ პირადად ურთიერთობთ. იქ ხომ მთელი ცხოვრება იქ არის, იქ უფრო დუღს ცხოვრება. ფაქტობრივად აქ რო ჩვენ ხუთ ადამიანს შევხვდები დღეში, ხო იქა ხვდები 1000, 2000 და მეტ. ანუ შენ შეგიძლია გაიგო ამერიკაში რა ხდება, ხო? შენ შეგიძლია გაიგო კონტინენტის სხვა კუთხეში და ანუ დედამიწის სხვა კონტინენტზე რა ხდება. Და შენ შეგიძლია მით უმეტე შეგიძლია გაიგო საქართველოს ნებისმიერ კუთხეში და ახლა კი ხედავთ რაც ხდება, რა ამბავია და რა უბედურება, ხო? და ამიტომ აი ისე იგი, როდესაც ამაზე თქვათ გარკვეულწილად თქვიوارე რომ რატო თქვი იცით რა რა იყო мотиваცია მე რომ თქვენ გეუნებით ხოლმე და ჩვენ ახალგაზრდებს რო ვეუნებით ხო იცი რა აი ტელეფონი დაანებე შვილო თავი დაანებე თავი დამიჯერე ჩვენც არ ვართ ამისგან თავისუფალი მიხვდით თითქოს ჩვენ გონია რომ ობიექტურად გვაქვს და ჩვენ შეგვიძლია ამის მართვა როდის მინდა მქონდეს და როდის მინდა არა მაგრამ ესეც არ არის ჩვენც ამაზე ვართ ჩამოკიდებული და დამიჯერე გეუნებით ორი ტკვირა დაახლოებით ვიყავ ისეთ აი გარეთ რო გამოდიოდი ვაიმე ჯიბეში ვეძებდი მანქანაში რო ჩავჯდებოდი ვაიმე რა ხდება მე არის ეგეთი რაღაცა რო აი ვიღაცა რო გირეკავდეს და რაღაცა დამიჯერეთ ყველა ადამიანი ვისაც უნდა და მიკავშირდებოდა კიდეც, ყველა ადამიანი ვისაც უნდა და ანუ გარკვეულ წილად მოკლედ ამან მე მინდა გითხრათ რაღაცა პერიოდის მერე, აი დღევანდელ დღეს გეუნებით, რომ გარკვეული შედეგი მოიტანა, რა შედეგს გეუნებით და რა დავძლიეთ, თქვა, რა არის ეს? მიჯაჭულობა. ანუ მოწყვეტა იმ სოციალური სფეროდან, იმ მრავალ ხალხიან ურთიერთობებიდან და თქვა უარი უბრალოდ და თქვა რომ იცი რა რა არის ეს აქ რო არ ვიყვე რა მოხდება ახლა რამე მოხდება ისეთი არაფერიც არ მოხდება დამიჯერეთ არაფერი არ მოხდება არც ჩემი არ ყოფნა დააკლდა იქ ვინმეს და მიხვდით არც მე რაღაცა ვაიდე და ისე იქ რო არ ვიყავი რაღაც ესეთი რაღაც მოხდა ამიტომ მე ამის თქმა მინდა მართ აი ქრისტიანული გაგებიდან გეუნებით რომ თუკი ჩვენ მარადიულობიდან გამომდინარე შევხედავ ჩვენ უნდა შეგვეძლოს ამაზეც კი უარი თქვა და რაძნელია დღეს ამაზე უარის თქმა უბრალოდ სადეთ ვინმე ერთი უბრალოდ მოსადეთ და სადეთ მე ახლა ყველაზე ვერ ვიტყვი ისე იგი არიან ადამიანები რომლებიც მართლა თვითონვე ისე არიან აი ძალიან მართავენ ამ მდგომარეობას მით უმეტეს სოფელში რომ იმდენია საქმე ახლა ტელეფონისთვის ნამდვილად არცალია ადამიანს იმდენი ხანი მაგრამ მე ვიძახი ახალგაზრდებზე ხო მეტად ახალგაზრდები რომლებიც მოკლედ სოფელი იქნება თუ ქალაქი იქნება დღეს მოკლედ აი ამ ხმაურში არიან ჩართული და უკვე რა სუბიექტური ხმაური რომელიც გარეში არის და არაფრის მომცემია არაფრით საჭირო არ არის გახადეს ობიექტურ ხმაურად ანუ გაიგივებულია რა დედა გაჩუმდი ნუ ყვირიხარ რაღაცას უსმენ ხო გაჩუმდი რამ ხელაზე ხმაზე საუბრობ, აგერ ტელევიზორში პოლიტიკაზე ლაპარაკობენ რაღაცას. მოკლედ თურმე წდება ჩვენი ქვეყნის ბედი. გაჩუმდა, ანუ ხალხი ჩხუბობს იმაზე, რომ ნუ მოკლედ აღარ გავაგრძელებ ამას, ხო იმდენად უკვე მნიშვნელოვანია ეგა, ვიდრე ჩემი პირადი ცხოვრება და პირადი მოკლედ მდგომარეობა. აი მე გეტყვით ახლა, აი მე პრობლემა დავსახე და ახლა ამ პრობლემას შევეცადოთ, რომ ქრისტიანულად გადავჭრათ. როგორ უნდა გადავჭრათ? ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ. ეს ძალიან მძიმე პრობლემა არის ჩვენი დამიჯერეთ ეს არ არის ისეთი პრობლემა რომლისგანაც ჩვენ რაღაცნაირად არაფერი არ არის ეს ძალიან მძიმე და მნიშვნელოვანი პრობლემა არის და ეხლა მე მინდა რომ შეგახედოთ აი ამ ყველაფერს საიდან იცით გახსოვთ ებრაელთა ერი არის რატო ლაპარაკო ძველ აღთქმაზე იმიტომ რომ ივაკიმ და ანა ჯერ ისევ ძველი აღთქმის ადამიანები არიან ხო ყოლა წმინდა ღვთისმშობელი ძველ აღთქმაში იშვა მერე მისგან იშვა ქრისტეს როდესაც დაიწყო ახალი აღთქმა ხო ამიტომ ძველი აღთქმიდან მინდა მოგიყვანოთ მაგალით 400 წელი ებრაელთა ერი იყო მონობაში გახსოვთ ანუ იყო ეგვიპტის მონობაში. მონობა რას ნიშნავდა? აი ამას ვადრი ეხლა მონობა მინდა შევადა რო ამას რომ ექსპლუატაციაში იყო, აშრომებდნენ, აწვალებდნენ, ისე იგი აშენებინებდნენ იმ წარმართულ სახელმწიფოს, ესე რომ თქვა წარმართულ სახელმწიფოს, სადაც ისინი იყვნენ ჩართულები მათ შენებლობაში, ხო? ამიტომ ისინი დაივიწყეს ღმერთი ამიტომ დაივიწყეს მარ საერთოდ ანუ ისრაელის ღმერთის სახელი საერთოდ დაივიწყეთ. მოსე რომ მიდის მათთან ამას ახსენებს. ვინახარო რო ეკითხებიან მე ვარ ის გამომგზავნა იმ ღმერთმა ჩვენმა мама პაპათა ღმერთმა გამომგზავნა მე რომ გაგახსენოთ თავი რომ მე ისე ვაქ ვარ და თქვენს გვერდით ვარ და მინდა ამ მონობისგან გამოგიყვანოთ ვიხდით მოსე ამისთვის გაგზავნა და ამიტომ მოსე უნდა რომ უფალო მე დამიჯერებენო
და თან მოსე იყო ენას, ანუ ენაბურგვილი ასე წერია, რომ აი ენას რო უკიდებენ ხოლმე, ხო, ანუ საუბარი გამართულად არ შეეძლო. Და მოსეს უთხრა, წადი და მე ვარ შენთან. Ანუ მოსე მივიდა გასახსენებლად იმისა, რომ ამ მონობაში რო ხართ, აი ამ ყოველდღიურობაში რო ხართ, რომ ისე იგი იტანჯებით ადამიანები და აშენებთ რას არავინ იცის, რა სახელმწიფოს აშენებთ, რა ისე იგი იდეებით, რა იდეოლოგიებით, რა ამ შრომას თქვენ ოფს, სისხლს, თქვენს ნერვებს რას ახმართ, როდესაც იყო ამაზე ლაპარაკი, მოკლედ უფალმა გაგზავნა. ანუ საკუთარი ერის სახსნელა და მოვიდა მოსე. მოსე მოვიდა და უთხრა. უფალი დაბრუნდა. ჩვენი მამა პაპათა ღმერთი დაბრუნდა და აი ამ მონობისგან ეხლა უნდა გაგიყვანოთ. აღარ მოუყვები ეხლა, რომ მან მართლა გამოიყვანა ეს ისე იგი ერი გამოიყვანა ამ მონობისაგან, მაგრამ გზაში რა არის? გაიხსენეთ, შინაგანად ეს ერი ჯერ კიდევ ეგვიპტური იმიებით არის სულისკვეთები და ლანძღავენ მოსეს, ეუნებიან, იქა საჭმელი მაინც აქონდა და აქ შენ არაფერს არ გვაძლევ, იქა ხელფას გვიხდიდნენ და ფული ქონდა, იქ უფრო ესე იყო თუ ისე, მე რა ვიცი შენი ღმერთი ვინ არის, რატო გამოგვიყვანე შენ, ანუ წაიკითხეთ ბიბლია გამოსვლათა წიგნიდან, ნახავთ, ისე იგი ჩვენ უბედურები ვართ ეხლა, არაფერი არ გვაქვს და მოსე ცდილობს, რომ ისე იგი იმიდან ხორცისწვიმამოდის წარმოიგინე, ანუ ისე იგი წყერი, ესე რომ თქვა ჩვენი გაგებით, წყერი ჩამოდის იმიდან, წვიმა მოხდება, რომ ამათმა ოღონდ გაძღნენ ბოდიში ამ გამოთქმაზე, ოღონდაც ისე იგი საკუთარი მუცელი, ესე რომ თქვა საკუთარი ვნებები დაიკმაყოფილონ, მარტო ამ წყერში ის კი არ იგულისხმება, მათ უკვე უნდათ ნებელობითი ნაწილი დაზიანებულია და ჭამა უნდათ, ის უნდათ, რაც იქ ქონდათ რა, ასე არის. მაგრამ აი მთავარი რა არის, როდესაც გამოყავს უკვე მოსემ, როდესაც გამოიყვანა საკუთარი ერი, აი დაუკვირდით რა ქნა, 6 დღე, ხო, იქმოდე და მე-7 დღე დაისვენე. ეხლა მე მინდა გელაპარაკოთ შაბათზე, ძველი აღთქმის შაბათზე, მაგრამ შაბათს რას გულისხმობთ, ნახეთ, ერი, რომელიც აი ესე, ისე იგი ჩაყირავებული არის აი ამ მდგომარეობაში, რომ მუდმივ ზეწოლაში არის ამ წუთისოფლისა, ერთი დღე მაინც დაისვენეთ. ერთი დღე მაინც დაისვენეთ და ეს დასვენება მე რე გეტყვით ქრისტიანობაში როგორ მოვიდა. უფალმა გამოიყვანა და უთხრა, რომ გადადეთ ყველაფერი. ნახე ამზადებს რისთვის? გადადეთ ყველაფერი. უთქვენოთ არ დაინგრევა არაფერი, მიხვდით? არც არაფერი, მე რო გეუნებით ხოლმე, რომ არც სახელმწიფო დაინგრევა, არაფერი არ დაინგრევა. ადამიანისთვის არის შექმნილი ყველაფერი, სახელმწიფოც და ყველაფერი, სამსახურებიც და ყველაფერი. ჩვენთვის არის, ადამიანისთვის არის ამ წუთისოფელში შექმნილი, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ კარგად, ადამიანი უნდა იყოს კარგად და უფალი ეუნება, ადამიანო, 6 დღეს იშრომე, და ეს შრომაც გაწერილია ისე, რომ მოკლედ ღვთის საწინანდე გუარიყოს ეს შრომა და მეუნება, ბოლო ერთი დღე გამოყავი უფლისათვის, 10 მცნებაში შეყავს ეს, ერთი დღე დაისვენე. ეს დასვენება რა არის? არა მხოლოდ ფიზიკურ დასვენებაზეა ლაპარაკი, აქ ყველანაირ დასვენებაზეა. მენტალურ დასვენებაზე, ფსიქიკურ დასვენებაზე. და ამიტომ არის ხოლმე დღესაც, აი როგორ ვეუნები ხოლმე ადამიანები მოდიან, რომ მამაო რა ვქნა, კვირასაც უნდა ვიმუშაო, იმიტომ და ამიტომ. არ არის, კი ბატონო, რავი, შენ წყვეტ ამას რომ ვიმუშაო, მაგრამ მე გეუნები, რომ ამითი შენ საკუთარ თავს საერთოდ დაანგრევ. დაშლი საკუთარ თავს, იმიტომ რომ შენ შენი თავისთვის ვერ იცლი. აქ იმიტომ კი არ მოდიხარ კვირა დღეს წირვაზე, რომ აქ ვინმე სჭირდება. მღვდელს კი არ ჭირდება ის, რომ ბევრი მრევლი დაინახოს, ვა რა კარგია, ნახე ხალხი მოვიდა. არა, შენ გჭირდება ესო ერთი დღე მაინც. მეხვდით, აი რო ავიღოთ შაბათის საღამო, ლოცვა, კვირა დილი წირვა, სულ 6 საათი გამოდის, ესეც ისე იგი შეიძლება ესეც კი არ იყოს ზოგჯერ. შენი თავისთვის მოიცალ. და მოკლედ ჩაფიქრდი, ღმერთში დაფიქრდი, შენს ისე იგი ცხოვრებაზე დაფიქრდი. ამიტომ ამაზეც დღეს ადამიანები ნახე უარს იძახიან. რატომ იძახიან უარს? ვითომ საკუთარ ცხოვრებას აგებენ ამაზე, მაგრამ დამიჯერეთ, უფალმა ესე არ ქნა. უფალმა თქვა, რომ ჩვენ უნდა დავისვენოთ ამ დღეს და დასვენებას გეუნებით არა იმას, ეხლა აი გადავალთ ამ მდგომარეობაზე, რაზეც არის ისე იგი საუბარი. მე ვიძახი ხოლმე, კვირა დღეს ადამიანი ისეთ სისულელეებზე, ამაოებებზე უმიზნობისთვის კარგავს ამ დღეს, ამაში ცდილობს, რომ ვითომ დაისვენოს და დამიჯერეთ, ეს არ არის არავითარი და არანაირი მოკლედ თავისთავად დასვენება. ამიტომ ჩვენ შაბათობაზე დავიწყეთ ეხლა საუბარი.
Joakim da Anna. Ekhla me minda gitkhrat. Ay Joakim da Anna arian Şabatobis, anu dasvenebis, simqudrovis, modi dasveneba moiqot, simqudrovis magalitebi. Da rato. Tsarmoidgine tskhoroben iset isegi garemoshi, sadats mati ushviloba aris datsinuli. Itsit ratom ebrailta eri izaxta rom qvela ojakhshi potentsiurat shesadzlebelia ishvas mesi. Da ojakhi romdesats chvili arqavda anu potentsiurat iqo ro isini mesiis mshoblebi ver iknebodnen. Da amitom erisgan iqunen anu isegi gamodiso gmertisgan es atkmaunda axal axtmindan gamondinari ar aris tsori. Mara titkos daqevlilebi iqunen, amitom ro man chvili arqavdat. Amitom mati gvaridan გამგძელება არ იქნებოდა და ისინი დამთა ანუ ის გვარი დამთავრდებოდა და მათ გვარში არ შეიძლება შობილიყო მესია. ამიტომ სულ გაკიცხულები იყვნენ. მაგრამ ნახეთ იოაკიმ და ანას მდგომარეობა. იოაკიმი არის მღვდელი. ანა ხო მართლმორწმუნე ადამიანი. და ესენი ამ ყველაფერს იტანენ. აი ნახეთ რას გულისხმობ ყუდროებაში ჩვენ ეს გვაკლია. Çünkü vervit ant vigat sarı göç kubeba, çünkü vervit ant vigat sak sak ve durup, çünkü vervit ant vigat sarı vagat ses görüne. Ayesim kudro ve konda tiyua kimda, nazaliyem tavari da. Koydurak oylaze nişnalı vane. Annas saşots şabatops. Mihudit. Anu annas tu ises ki yarari vaime meşvili aram kaus. Aramet, rodesats is gonebrivat shabatobs, anu ese ro vtkvat gonebrivat simqudroveshia da ghmertshi, ghmertan urtiertobashi aris is mqudrod, mistvis problema agar aris is rom man shvili ara qavs. Anu vigatsis datsino amis gamo, vigatsis saqveduri amis gamo mistvis arapes anishnavs is zis da izakhiso, ghmertom tavaria me shen ar dakargo da sheni simshvidi ar davkargo. Ramdenat rtulat aris dges chventvis es protses. ახალგაზრდები რომელსაც რაღაცა 1 თვე გავა, 2 თვე გავა, 3 თვე გავა, რაღაცა შვილი არ უჩნდებათ, იწება, რაც იწება, იწება შფოთი, იწება რაღაცა ისეთი ვაიმე, უიმე და ამიტომ იძახი, რატომ არის? აი მე ეკლესიის გამოცდილებიდან გეტყვი და სამოძღრო გამოცდილებიდან ჩემი პირადიც მეც ხონია ეს მაგალითი და შემთხვევა და ბევრი სასულიერო პირი იძახის. აი ესეთ გნია, აი სულიერ იმაში მღელვარებაში მყოფი ადამიანები რო დამშვიდებულან, აი შვილი არ ყავთ ხო? რო უთქვიათ უკვე რომ ნუ რაც არის ეს არის. თავარია ჩვენ ერთმანეთი გყავს. თავარია რომ ჩვენ გვიყვარს ერთმანეთი. თავარია რომ ჩვენ ვიყვეთ შინაგანად ანუ ღმერთთან ურთიერთო. რა წამს აი ამ მდგომარეობაში მივიდნენ იმ რამ ძალიან მოკლე ხანში მათ ეყოლა შვილი. Anu rodesat sakutar tavshi gadalaxes es dgomareoba mashin anu shabatoba rodesat suluma daiqo mqudroeba mashin damshvida mteli sxeuli da damshvidebulma sxeulma ukve gamoiqo tavisi naqobi me beujer mitkvams ai maksimi amxsarebels aqs eseti sulier zalta shesaxe თქვენ ახლა ამას რო ვიტყვი ვიღაცა ჯერ ძალიან შორს ვართ ამისგან და მით უმეტეს მსმენელი მაგრამ მაინც გეტყვით რო იცოდეთ თქვენ იცით ნებისმიერი ფიზიკური დაავადება რომ სულის ძალების მოკლებისგან არის ანუ რამე ფიზიკური დაავადება ჩვენი არის სულის ისე იგი სულის იმისგან რა ქვია ძალების მოკლებისგან და ამაზე ჩამოთვლილი არის და მე სულ ვიძახი ხოლმე გახსოვთ გითხარით ერთხელ ვისაუბრე ამაზე რომ როგორ შეიძლება დღევანდელი კაცობრიობა არ კონდეს გულის დაავადებათა კრიზისი როგორ არ შეიძლება დღეს გულის დაავადებათა პანდემია იყოს იმიტომ რომ დღეს ადამიანი ამპარტავანი გული აქვს გაჯერებული რითი ხო ანუ ჩაიხედეთ ჩვენს გულებში რო ჩავიხედოთ ამპარტავნებით ერთმანეთისადმი შურით ერთმანეთისადმი არაკეთილ სინდისიერი დამოკიდებული როგორ შეიძლება დღევანდელი ადამიანი გულით არავადობდეს მე კიდე შეიძლება მძიმე რაღაც გითხრათ მაგრამ ესეც ასეა სიმსივნე ხო დღეს ხო პანდემია გვაქვს ამის დღეს არავინ არ იძახის იცი სიმსივნური ნაწილი რა არის ეს არის პირდაპირ ამპარტავნული დაავადება არის და რა სიმსივნური ნაწილი როდესაც შეიქმნება ცოცხალ უჯრედებს ჭამს და იმ ხელათი დიდდება და დიდდება მერე და კლავს ადამიანს და იმასთან ერთად თვითონაც ყდება მიხვდით
Anu ეს არის ადამ ანუ ეს არის დაავადება რომელიც საერთოდ აი არც კი როგორ გითხრათ იცი ეგოიზმით არის შეპყრობილი მე დღევანდელი ადამიანი არის ეგოიზმი დღეს ხომ ეგოიზმის პიკი გვაქვს ჩვენ მე ყველაფერი მე როგორც მინდა მე როგორ შეიძლება დღეს შეული არ აყვეს ამ სულიერ განწყობას და ადამიანი ამით არავადობდეს შეუძლებელია დღეს სამყაროში ეს სულიერი ძალების მოკლების ბრალია და არა რაღაცა კიდე გარკვეულწილად დანარჩენ კი დანარჩენი უმრავლესი პრობლემა გვაქვს ჩვენ თორე ჩვენ ჭამდით რაღაცას ჩვენ რაღაცებს ვიღებდით მაგრამ ასეთი ავადობა ამ სიმაღლე არ იყო იმიტომ რომ სული რო ძლიერი იყო ამას ერეოდა სულის ძალები ძლიერ ადამიანი რო იყო თამდაბალი ადამიანი იყო მორჩილი ამას ერეოდა იმიტომ რომ ჩვენ ბევრი გვინახავს ეკლესიის წიაღში როდესაც მორწმუნე ადამიანმა დაძლია ეს დაავადება როგორ დაძლია რა მოხდა რანაირად დაძლია აი ამიტომ დაძლია იმიტომ რომ მაშინ რომ ის სულიერი ძალები აღდგა რაც მას ამარცხებდა მაშინ ის დამარცხებისკენ წავიდა და დაუმარცხებიათ ბევრჯერ ამის ამიტომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რომ სულიერ მდგომარეობას უნდა მივხედოთ რომ ჩვენ გარედან არ ვიყვა ვერ ვიყვე დასაზიანებ ანუ ვერ დავგვაზიანოთ დღეს საუბრობენ ხა ბევრ რამეზე ვსაუბრობ ჩვენ და პირველი მტერი ვინც არის ანუ ამოჩემებული რო გვაქვს რა თქმა უნდა გარეთ რო ვსაუბროთ ამ იმედია გულში სხვანაირად ფიქრობ შეიძლება მე გამოვიდე და ამის ბრალია რაღაცებზე ვილაპარაკო, მაგრამ თუ მაინც როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი შინაგანად ხვდები, რომ ეს ჩემში არსებული პროცესების ბრალია, ჩემს თავს რაც ხდება, თუ ეს ამას თუ მაინც გულწრფელად აკეთებ ადამიანი, მაშინ არაუშავს. კაი, შენ თვითონვე ეს შინაგანი დაგიკორექტირებს, რომ რა თქვა და რა არა თქვა. ვინ გალანძღო თუ რავი, რაც არის, მოკლედ ამას ხო საერთოდ, ისე იგი, უნდა ამაზე თქვას უარ. ადამიან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ აი ეს წელი დავიწყოთ სიმშვიდიდან გამომდინარე, მშვიდობა, შინაგანი სიმშვიდე უნდა კონდეს ადამიანს, თორე სხვა შემთხვევაში მოკლედ ადამიანს გაუჭირდება. და ახალი აღთქმის მაგალითს მოგიყვანდა ამითი დავასრულე. წარმოიდგინეთ ახლა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელზე გადავდივართ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი რომლის შვილიც ჯვარცმული მეგითხარით ხო? ასე არ მოექცე სამყაროში ასე არ მოქცევიან არც ერთ ადამიანს, როგორცაც ქრისტეს მოექცა სამყარო და ადამიანი. ასე არ მოქცევიან მას, არავის. ისე აწამეს, ისე შეურაცხყვეს, ისეთი სიკვდილით მოკლეს, ვინ ადამიანი, რომელსაც მხოლოდ სიკეთე ქონდა გაკეთებული იმერისათვის. და ასეთი შვილი დაიდო საფლავში. და ნახეთ რა გაუკეთა ქრისტემ დედამის და ყველა იმას, ვინც მას ელოდებოდა, ნახეთ იცი და გაუკეთა. არ მისცა უფლება იმ დღეს მისულიყვნენ საფლავზე. შაბათი თენდებოდა. და თქვენ წარმოგიდგენიათ სახში მყოფი იმ დროს დედა ღვთისმშობელი და დანარჩენი მენელსაცხებლე დედები, რომლებიც იციან, რომ საფლავში ეხა და უდა მივიდნენ და მას მიხედონ რიტუალი, დედა, რომელსაც უნდა საკუთარი შვილის საფლავზე მივიდეს, მაგრამ არ მიდის, ვერ მიდის. რატომ? იმიტომ რომ ღვთის რჯული უნდა ახსოვდეს. ქრისტემ ნახე რა გაუკეთა. ნახე რა თქვა, ნახე ქრისტემ რა ასწავლა მათ, რომ შეიძლება შენ თვლიდე რომ ეხლა ყველაზე მთავარი არის რომ მე იქ უნდა წავიდე, მაგრამ გახსოვდეს. დედას უთხრა რომ საკუთარი შვილის საფლავზე მისვლაზე მაღალი არის შინაგანი სიმყუდროვე და ღმერთთან გაერთიანება. მიხვდით? აი ეს არის მთელი შინაარსი ჩვენ იმისა, რასაც ჩვენ ვერ ხვდებით ხოლმე და ამიტომ მთელი წუთისოფელი ზედგულზე გვაწევს ჩვენ. რაზე? უჩემოთ როგორ იქნება? როგორ კაცო არ წავიდე? წარმოიდგინეთ ახლა რა იქნებოდა მსჯელობა, ხო? შვილის საფლავზეა და მსჯელობა როგორ კაცო ჯული გვეუნება არა. ხო, როგორ მე ჩემი შვილის საფლავზე ვარ წასასვლელი, რანაირად არ წავიდე? მინდა მასთან მივიდე, ხო, მას მოუვარო, მას დავხედო, მაგრამ უფალი ეუნება. ქრისტემ განაგო ასე. ქრისტემ განაგო ასე. წარმოიდგინეთ, რომ ამ დროს მე უნდა ვიყვე ღმერთთან. რაც არ უნდა ხდებოდეს, სულ რო იქცეოდეს ყველაფერი, მე ღმერთთან უნდა ვიყო. და ამ სიმყუდროვეზე არის საუბარი. ეს დაივიწყა ჩვენმა ერმა და ეს დაივიწყა ზოგადად დღევანდელმა საზოგადოებამ. და ვიღაცას გონია კიდე გეუნებით რა წამს გადავიყვანან ამ ეკლესიურ ცხოვრებას იმაში რომ ნახე ჩვენ რამდენი ვართ
და ჩვენ ძალიან მაგრები ვართ, ჩვენ ნახე მოკლედ, ერი მოკლედ, რაღაცა ესე ვართ, ეს ძალიან მარტივად შეძლებენ ამის დაძლევას. თუ კი არ იქნება აი ეს, რაზეც ვილაპარაკეთ, რის გამო, რომ მე რა ღმერთია ჩემთვის მნიშვნელოვანი, რაც არ უნდა ხდებოდეს, ისე იგი სულ რო იქცეოდეს ყველაფერი. Კიდე გიმეორებთ, ქრისტემ საკუთარი დედა ამ ტკივილებით არ მიუშვა საკუთარ საფლავზე უთხრა, ის რაც ჯულით გაკმოცემული გააკეთეს. წარმოგიდგენიათ? Და ამიტომ ჩვენ ვერ ხვდებით ამას, რომ ჩვენი კვირადღის ტაძარში ყოფნა, ჩვენი ღმერთთან განმარტოება, ჩვენი მყუდროება ღმერთში, სიმშვიდის მოპოვება. მე ბევრჯერ მითქვამს თქვენთვის, რომ დილას აღამოს 15 წუთი გამოყავით იმისთვის, რომ უბრალოდ განალოცვა, ლოცვაც რო ვერა თქვათ, სადმე განმარტოვდი ჩამოჯექით საწოლთან და თქვენ თავთან დარჩით მარტო. ამ კიდევ ვიძახე, არ დააშავებთ. Ara şvili, ara çoli, ara kmari, ara natesavi, me da ğmerti. Ეს თუ ამას თუ ქრისტიანი ადამიანი არ აკეთებს, ის აცელილია საერთოდ. მას ვერც გაუგია ქრისტიანობის შინაარსი. მას გონია, რომ აქ არის კრებული გვაქვს შერისა, იცით? აი რაღაცა მოდით, აბა უკეთეს, ისე იგი ვიღაცა სვავს და ლოთობს და იქნებ გამოსწორდეს, ამას ვერ გავცდით. ვიღაცამ რუშობს და იქნებ გამოსწორდეს, ვიღაცამ კაცი მოკლა და იქნებ ეპატიოს, ვიღაცამ რაღაცა ისე იგი ოჯახში აურდაურია და თამაში დაიწყო ტოტალიზატორში თუ სადღაც და იქნებ ამისთვის. კი, ესეც ეს კომპონენტიც აქვს, ძალიან ძლავრი ეკლესიას გააჩნია, მაგრამ აქ ამისთვის არა ვარ ჩვენ. უბრალოდ წარმოიდგინეთ თქვენთან, აი მოვიდა ადამიანი და გეუნებათ ასეთ რამეს. მოკლედ გილოცავ შენ, ანუ კარგი ადამიანი ხარ, რატო იცით? რომ არა ხარ მრუში, აი ხარ ვინმე რო გითხრა თქვენ, არა ხარ, რა კარგია, რომ არა ხარ მრუში, არა ხარ კაცის კვლელი, არე თქვით კაცო, რა ეს ლაპარაკო, რა რეებზე მელაპარაკები, ხო? შეურაც ყოფილიც კი იქნება საერთოდ მასეთი მსგავსი სიტყვების ხსენებას შენს თანდასწრებით, იმიტომ რომ რეებზე ლაპარაკობ, ხო? ამიტომ საუბრობ ჩვენ ამაზე, რომ ეკლესია არ არის მხოლოდ ის, რომ ზნეობრივად გამოაკეთოს ადამიანი, ადამიანი, ანუ ეკლესია არის იმისთვის, რომ ღმერთს მიამსგავსოს ადამიანი. და რაში, რითი უნდა მიემსგავსოთ? მყუდროებაში, მარტომყოფობაში, საკუთარ თავში ჩაღრმავებაში. მე და ღმერთი, როდესაც ურჩები საკუთარ თავთან, აი ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვარი. გარეთ რო ინგრევა ყველაფერი, გარეთ რო წინაზე მოგიყვანეთ, აი მაგალითი რო იყო, ისე იგი 19 სექტემბრის ხსენება რო იყო მთავარანგელოზის სასწაულისა, სტიქაროსანი არქიპო მიცის, რომ იქიდან განსასტელი მოდის, მდინარე გამოუშვეს და ტაძრიდან არ გამოდის. საკუთარ ტაძართან და ღმერთთან არის, რა თქმა უნდა, და საკუთარ ტაძართან ერთად მიწაში ჩასვლა ინება. არა უშავს თქვა? ღმერთს თუ უნდა, რომ ესე მოხდეს, ესე იქნება. იჯდა ღამის განმავლობაში და ლოცულობდა მხოლოდ ღვთის წინაშე. შაბათობდა, ყუდროებდა, ღმერთთან იყო განმარტოვებული. აი ქრისტიანობა ეს არის. გარეთ ინგრევა ყველაფერი, წარმართება მდინარე გადააგდეს. ზედმოუშვეს ეკლესიას, მაგრამ არქიპო გარეთ არ გამოდის და არ ყვირის იმას დროზე გავიქცეთ ცემოდ და ისე იგი იმას აქვს წარმართები. არა, ზის და მყუდროებს, იმიტომ რომ ეს არის მყუდროების დრო. მარა სხვა დრო რო იყოს, სადაც ჩვენი წინაპარი გამოდიოდა და მტერსაც პასუხს სცემდა, მარა სცემდა, როცა ესეც ჰქონდა. ჩვენ ეს არა გვაქვს. ამიტომ ვერც ვიცით ვინ არის ჩვენ, ანუ რას უნდა ვებრძოლოთ და როგორ უნდა ვიბრძოლოთ. აი ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ. არქიპომ დაამარცხა ის წარმართები. კვერთხმა, კვერთხი რო დასხა მთავარანგელოზმა, ეს დინარე გაიპო შუაზე. ხო? ანუ ღმერთმა დაიცვა, ჩვენ ეს სარწმუნოებაც არა გვაქვს და საიდან უნდა მოვიდეს ეს წმენა? ჩვენ ხო მარტო არ ვრჩებით ღმერთთან საერთოდ? ჩვენი ყოველდღიურობა არის ეს რაღაცა გაუთავებელი, არ ვიცი, სოციალური ქსელები, პოლიტიკა და დღეს კი ხედავთ ახლა ისევ დაიწყო. ისევ აირია ყველაფერი და ახლა ისევ ეს მთელი ნეგატივი უნდა წამოვიდეს სად? ისევ თქვენში უნდა წამოვიდეს. ამიტომ გაფრთხილდით, მე ამიტომ საუბრობ, რომ დაიწყო საეკლესიო წელი და დაიწყო ის, რაც დაიწყო. ხომ უნდა ხდებოდეს ამდენს? რატომ დაიწყო? იმიტომ რომ დასაწყის საფუძველს როგორსაც დადებ, ისე იქნება თითქმის მთელი წელი, გაგიჭირდება. ამიტომ ჩვენი, ამიტომა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღესასწაული დასაწყისი, რომ მყუდროებისკენ არის მოწოდება. იოაკიმ და ანამ ასეთი მდგომარეობით გამოიღეს ნაყოფათვი დედა ღვთისმშობელიშვეს. სიმშვიდის
ისე იგი, ესე რომ ვთქვათ, შაბათობისა და სიმშვიდის ყველაზე პირველი მატარებელი, რომელიც ლოცვაში, განკრძალული იყო ლოცვაში. Სულ, ანუ ტაძრის იმაში აღიზარდა ბავშვი, ახალგაზრდა ადამიანი. 14 წლის იყო განკაცება რომ მოხდა. Მიხვდით, რამ ხელა სიწმინდე ქონდა, როგორ სიმშვიდეს ატარებდა, როგორ მყუდროებას ატარებდა, საიდან ისწავლა? იმიტომ რომ მშობლები ყავდა ასეთი. ბოდიში თან გამოთქმაზე მშობლები ყავდა, რომელიც დღედაღამე ლოცვაში, ღმერთთან ურთიერთობაში და შრომაში იყვნენ. Და არა სოციალურ ქსელებში, და არა გარე-გარე დადიოდნენ, რა ხდება, ისე იგი, რა ხდება და რა ამბავი არის. Და დღეს ჩვენ გვინდა შვილები ყავდეს, მშვიდები, გაწონასწორებულები, ფსიქიკურად ჯამრთელები, რანაერად. Შენ რომ არ ჯდები, იმიდან ვერ მოგაცილა ადამიანმა ტელეფონიდან, ისიც ხო ასეზის. Და იქ ხო მაგით ზიანდება თვითონ. ღმერთმა აი ამის ამყუდროების ძალა მოგცეს. ერთი შეგვეციოს უბრალოდ, თუ აი ეს შინაგანი ნდომა ქონდეს ყველას. დამიჯერეთ, აი წავიქცევით, ამ დაძაბულობას ვერ აიტანს. მამები მყუდროებაში იყვნენ და ისინი იქცეოდნენ. ის წაიკითხეთ, ანუ ეკლესიის ისტორიას მამებს გაეცანით. განმარტოვებულები იყვნენ და ისინი იქცეოდნენ. თქვენ როგორ გინდათ ამ ზეწოლას გაუძლოთ? კიდევ ვიძახი, უნდა გაუძლოთ, განა არ უნდა გაუძლოთ, მაგრამ რითი? რას ვიღებთ ჩვენ, რა ძალები გვაქვს ისეთი, რომ გაუძლოთ? წეღან გელაპარაკეთ, დაავადებებსაც უნდა გაუძლო. ანუ ამ გარემოსაც უნდა გაუძლო, რაც არის. აი ამ ნეგატივს, რომელიც მოდის. ანუ როგორ, რანაერად? ერთადერთი გამოსავალი. წეღარას ხვით, აი ჩვენი მყუდროება ღმერთში, განმარტოება, მყუდროება, მერე გამოსვლა და შრომა. შრომა ღვთისმცნების მიხედვით. საუბარი ღვთისმცნების მიხედვით, ადამიანებთან ურთიერთობა ღვთისმცნების მიხედვით, მატერიალურ სამყაროსთან ურთიერთობა ღვთისმცნების მიხედვით, აი გამოსავალი ეს არის. მაგრამ როგორ ვისწავლო? უნდა ვისწავლო ღმერთთან განმარტოვებაში. უფალო მომეცი ძალა, რომ ესე შევძლო, რომ ეს გავაკეთო. აი ეს არის ჩვენი მოკლედ გამოსავალი. ღმერთმა იოაკიმ და ანას ხვალ არის მისი მათი ხსენება, დარწმუნებული ვარ, ერთ დღეს უნდა ყოფილიყო პირობითად, მაგრამ ორი იმხელა დღესასწაულია, რომ ცალცალკეა გადატანილი და ხვალი არის იოაკიმ და ანას ხსენება და ვიტყვი ხოლმე, ხვალ არის ყველაზე საუკეთესო მშობელთა დღე. აი ეს უნდა გამოცხადოთ მართლმადებელ ეკლესიაში, მშობელთა დღე თუ და გამოაცხადოთ, რომ მოკლედ აი მართლა მათი მაგალითით შეგვიძლია მშობლებმა ვიხემძღვანელოთ, რომ კარგი შვილები გყავდეს. შვიდი, აი ყოლა წმინდა ღვთისმშობელი მადგან ნიშვა გამოდის. ეს ხო რეალური ფაქტია? ეს ხო მოგონილი არ არის? ეს ხო ზეცაში არ ახსრულდა? ეს დედამიწაზე მოხდა. იოაკიმ და ანა იყვნენ ისტორიული პიროვნებები, რომელთაც არ ყავდა დიდი ხანის შვილი, შემდეგ ეყოლათ შვილი და ეყოლათ ისეთი შვილი და გაზარდეს ისეთი შვილი, რომელმაც ისე იგი ღვთის საიდუმლოს, უმწვერვალეს საიდუმლოში მიიღო მონაწილეობა, ქრისტეს განკაცებაში მიიღო მონაწილეობა. ჩვენ რომ გვინდა ვიძახეთ, ვის მიუბაძოთ? დღეს უსმენთ 1000 ვიღაცას. არ ვიცი, ვის უსმენენ ეს ხალხი. ხან ვიძახი, კიდეკაი მოუწყდი მაგ ყველაფერს და მათ, იმიტომ რომ გული მწყდება ხოლმე უბრალოდ რა. რითი აპურებენ და რითი, ანუ თავ ტვინს რითი უჭედავენ ადამიანებს? მშობლები გინდა, მშობლებს შვილებისადმი, შვილებს მშობლებისადმი და მოკლედ ცოლ-ქმარზე ხო საერთოდ ლაპარაკი არ არის. ერთმანეთისადმი. ვინ მის ამ ადამიანებს ეს ხელმწიფება, რომ ესენი არიგებენ ხალხს? მე ვერ ხვდები უბრალოდ, რატო? რატომ უნდა არიგებდნენ ეს ადამიანები ხალხს? იოაკიმ და ანნაზე კარგი მშობლების მაგალითს მოგცემენ? მითხარით, ვინმე მოგცემს, ვინმე შეიძლება თქვას, რომ იოაკიმ და ანნაზე კარგი მშობლების მაგალითს მოგცემენ? დამიჯერეთ, ვერ. დედა ღვთისმშობელმა მისი ლოცვითა და მეოხებით დაიფაროს ჩვენი ქვეყანა. მშვიდობა მომადლოს მას და ჩვენ ერს კიდე მთლიანობა ღმერთისა, ეკლესიისა და მოყვასის ერთგულებაში გაგვაძლიეროს ყველანი. მე ბევრჯერ მითქვამს, ჩვენი განწყობა არის ესეთი,
ჩვენ ვხედავთ, მაგრამ ტვირთულობთ. Მიხვდით, აი ეს არის ჩვენი განწყობა მართლმადებლობას, ჩვენ ვხედავთ. Ჩვენ ვხედავთ სოდვას, ჩვენ ვხედავთ ურჯულოებას, ჩვენ ვხედავთ გარყვნილებას, ჩვენ ვხედავთ ყველაფერს ხედავთ, მაგრამ უბრალოდ ქრისტიან ადამიანს იმდენი ძალა უნდა კონდესო, ეს იტვირთო, შენი ერისა იტვირთო ეს ტკივილი. აი ეს ერის ტკივილი შენ უნდა როგორმე იტვირთო. Და არ უნდა აი ესე იგი არ უნდა მოწყდე ღმერთს. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ეკლესიის დამოკიდებულება და დანიშნულება ეს არის ყველა თქვენთაგანისა. ესე იგი ეს არის. ხედავდეთ ვეუნებოდეთ, ვიძახდეთ, ქრისტიანულად ვიძახდეთ, მაგრამ ჩვენ ვტვირთულობდეთ თან ამას. რა ვქნათ უფალო? ასეთები ვართ. ესე ვარ და გეხვეწები, შეგვეწი. შეგვიწყალე და დაგვიფარე ყველანი. დალოცვილი დღეგრძელი და გახარებული გამყოფოთ ღმერთო.